გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com. ახმოვანებდნენ მსახიობები ნინო ლოლაშვილი და ბაატა დათუნაშვილი. ისტორია ერთ კაცზე, რომელიც ციკლს ეთამაშებოდა. რომელიც ისე ღრმად შევიდა ქალიან. არმიაში და დახურელი სისხლი მდინარეს გამო. ზოგი ამბობდა, რომ ეს ყვილი იყო. მაგრამ ფაქტები ფაქტებად რჩება. ყველაფერი სიმართლეა. მე კი იმ კაცს ვიცნობდი დიდხანს. საკუთარი შვილივით მიყვარდა. ეს ყველაფერი 54-ში მოხდა. ამერიკას ჯერაქამდე ვერ მოეღწია. ეს ადგილი ევრ კაცს მფარველობდა. ევროპულ კრიმინალებს. ყოფილ ფაშისტებს. და დეზერტირებს. ან ისეთ ხალხს, რომლებზეც დიდი ჯილდო იყო დაწესებული. ისეთებს, როგორიცა მარტინ დილმანი.
Look who does feel. Батонул растиняк. Пати вздам дет. Чем и сахели е Жан-Пьер растиняки? Беври сахелит мицнобен маграм. Ყველაზე ცნობილი მხოლოდ ერთი სახელით ვარ. ჯალათი. ჩვენს შორის ბრძოლა გაიმართება. ამ დანისმეც არაფერს გამოვიყენებ. მითხრეს, რომ თუ ვიბრძოლებდი, გამათავისუფლებდნენ. შანსი ჰქონდა. მაგრამ დამარცხა. Дай карги акадан. Ისთვის არ უნდა დაგერტყა. დაცვას ვკითხე, რატომ ყავდა პოლიციას ბადიმარი ამ ბადარაციხეში, სამი წლით გამოკედილი. თქვეს, რომ მხოლოდ შენი ცოდი პასუხი. ყველა ბადიმარი, ვინც აქ ხვდება, იმედს კარგავს. ვიფიქრე, დახმარებას შევძლებდი. კვირაში ორჯერ მისთვის ყვავილები მოგაქვს. დაარც გნახულობს. შემიძლია ხილი მოგიტანო. აქ ცუდი საჭმელი აქვს. შენი დახმარება არ მჭირდება. ჩემზე დროს ნუ ხარჯავ. შენ ცუდი ადამიანი არ ხარ. უბრალოდ გზა აგებნა. შენ სანახავად კიდევ მოვალ. ვინიც ის იქნებ გადაიფიქრა. Агенты ისევ მოვიდა. რა თავხედია? თუ გინდათ მოკლავ. ბურო, სოფლიო იცვლება. ჩვენ კი ადაპტაცია უნდა განვიცადოთ.
ადგილობრივი პოლიციის ჩვენს ძალებად გარდაქმნა ხომ თქვენი დავალება. უკვე წლებია დიდი პრობლემები იქმნება და შეიძლება სულ მალე საფრანგეთის ავტორიტეტებს შეხვდეთ და არა ვიეტნამელების. Мистер Гарис, რით შემიძლია დაგეხმაროთ? ჩრდილოეთში ჰო ჩი მინის ძალები იზრდება. და მალე შეიძლება პრეზიდენტადაც აერჩიო. ერთი წლის განმავლობაში ამერიკელები ყველაფერს გამოგზავნიან. შენ და შენს ხალხს ყველაფრის მოგვარება და თავიდან აცილება გევალებათ. მათი მოსვლის დროს კი შეიძლება მეც გამოგადგეთ. და მე რა მერგება? მე ექვს უნდა რომ მარტინ ტილმანი დაბრუნდეს და პასუხი თავის დანაშაულზე დიდ ბრიტანეთში აგოს. აქ მსგავსი სახელით არავინა. ვიცი ომში რაც გააკეთეთ. ჩემნერი მეგობარი დაგჭირდება. თუ გინდა რომ ამერიკელებს თავი გაართვა. მისტერ ბო, თუ შეიძლება მისტერ ჰარისონი გააცილეთ. როდესაც პატარა ვიღავი, ერთი ძაღლი გადავარჩინე, რომელიც მომაკვდავი დატოვეს. მის შევთვალებში ჩავხედე, ღალატი და იმედგაცრუება ვიგრძენი. მარტინ, ზოგიერთი ცხოველი გალიაში არ უნდა იჯდეს. რატომ მელაპარაკები? შენ ცუდი გადაწყვეტილებები მიიღეს, ულესა. გალბატონო. შემდეგ კი რას მოვალ? ნახონდეს. მისანახავად, რატომ მოდიხარ ხოლმე? ყველა ადამიანი თავის გალიას ქმნის. ალკოჰოლი ყველაზე კარგი წამალია. როგორც იამაიკური სასმელი. დაგეხმარება რომ ცოდვები დაივიწყო. თანაც ისე რომ არ მოკლავს. შენ 53 წელს ოფიცერი იყავი. 53. You've served 3 years. სამი წელი და 6 თვე იმსახურა. ეს რას გეუბნება? მითხარი. იმას რომ ამოცახში დამნაშავე მხოლოდ მე არ ვარ. ჩრდილოეთში შენ უბრალოდ ყოფილი ლეგიონერი ხარ, რომელზეც ჯილდოა დაწესებული. სამხრეთში კი ერთი დამნაშავე პასპორტის გარეშე. სვირინგი შენს მხარზე იმის ნიშანია, რომ დიდ ბრიტანეთში სიკვდილით უნდა დაგსაჯონ. შენ ჩვენგან არ განსხვავდები. მაგალითად, სენიორ რასტინაკი, ესპანეთის ლურჯი დივიზიიდან, გმირულად იბრძოდა სამშობლოსთვის. მისტერ ბუნი, ვიეტნამის მეხუთე დანაყოფის უფროსი. ერთდროს გმირი იყო, ახლა კი მისივე ხალხი მოსაკლავად ასდევს. და სენიორ ამარილო, სამშობლოს ერთგული, ბერლინის დასაცემად ბოლომდე იბრძოდა. ეს ოთახი სავსეა იმ ხალხით, ვინც შემთხვევით ცუდ ცხენს მოაჯდა. გასაგებია. ახლა თავს კარგად გგრძნობ. ასე რომ მინდა ეს ობლიგაცია გადმოგცე. მინდა გაგათავისუფლო. თანაც ახლავე. იმის თქმა გინდა რომ შემეძლია აქედან წავიდე? ჩვენი ერთად ყოფნის ძრუა მოიწურა. ბევრი ჩვენგანისთვის ეს ადგილი ჩვენს საფლავად იქცევა. მაგრამ შეგვიძლია ერთმანეთთან სხვა დროსაც ვიმუშაოთ. თუ ოდესმე აქეთ მოხვდები. ყოველთვის დამჭირდება შენერი ტალანტის მქონე ადამიანი. ფიქრობ მარტო ცხოვრება მირჩევნია. ვიფიქრე ამაზე, მარტინ. ფიქრობ შენერ კაც ბევრი სარჩევანის უფლება არ აქვს. ჩემთან ახლა ვალში ხარ. თუ ოდესმე კიდევ ვნახავ, ამის შესახებ არ დაგავიწყდეს. დარწმუნებული ხარ, რომ ეს კარგი აზრია? როგორმე ბრიტანელი აგენტი თავიდან უნდა მოვიშოროთ? ძველი კოლონელი მართალი იყო. მარტინი შორს არ წავიდოდა.
იმ ადამიანთან წავიდა, რომელიც ერთადერთი იყო, ვისაც იქ იცნობდა. სწორედ აქ შეხვდი მას. ეს მარტინია, მას იგი ყვებოდით. ახლა უნდა წავიდა. მინდა, რომ თქვენ ორნი მეგობრები იყოთ. მიხარია, შენი ნახვა მარტინ დილმან. ერთხელ აქ ირლანდიელი ბოქსიორი მოვიდა. მასაც დილმანი ერქვა. კარგი პოტენციალი ჰქონდა. მაგრამ სადღაც გაუჩინარდა. პატარა ასაკიდან ზრუნა მასზე. საკუთარი შვილივით მიყვარს. ის კაცში კარგს ხედავს, მე კი არა. მითხარე საჭმელი სათჯამო და წავალ. შენთან საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, შვილო. თანაც აქვე დაცვა მჭირდება. შენ კი ვფიქრობ, თავის დაცვა არ გეშლება. ამბობს, რომ ძალიან ძლიერი ხარ. როცა იქ ვიყავი, ყოველ კვირა ვიღაცის სანახავად დადიოდა და ყვავილები მოჰქონდა. შენ რა არ იცი? ღმერთმა დალოცო სუმანკო გული. სურათი მომეცი. არ მინდა ასე იყოს, მაგრამ ეგნა ბიჭვარი, ჰანშტეინერი, მამამისია. მასთან ყვავილები მიაქვს. იმ იმედით, რომ მუხლებზე დაისვამს და ლოყაზე აკოცებს. მას კი მისი ნახვა არ უნდა. შტეინერმა აქა ორი ცოლი მოიყვანა, შემდეგ კი მობეზრდა და მიატოვა. როდესაც იზაბელა დაიბადა, მან რა თქმა უნდა უარი თქვა მასზე. მე კი... ეს ყველაფერი მაშინ დავინახე, როცა მასთან მუშაობდი. იზაბელა ვიშვილი. ის ჩვენზე უკეთეს იმსახურებს. თუ იზაბელას რაიმეს დაუშავებ, იწოდე მოკლავ, არ ხუმრობ. უკან ძველი საწყობია, შეგიძლია იქ დარჩე. მხოლოდ მთვრალებთან გექნება ხოლმე პრობლემა. ისინი ქალებს აწუხებენ ხოლმე. შეგიძლია ერთი რბილი გაფრთხილება მისცე, შემდეგ კი რაც გინდა ის უკეთე. ესეც ასე. ერთ დროს მეც შენერე ვიყავი, მაგრამ შენ ბებერი არ ხარ. შეგიძლია ცხოვრება შეცვალო. არა, შენერე არ ვარ. მე ახალგაზრდა და სიმპათიური ვარ. ზეზე დამწვარიც კი არ ვარ. და ბიჭვარო. უნდა ვთქვა, რომ შენ ერთადერთი ადამიანი ხარ, ვისაც კი ვიცნობ. რომელმაც ჩემი დახმარება გადაწყვიტა. ამისთვის კი მადლობელი ვარ. ყველაზე ცუცაც კი უნდა, რომ ვინმეს უყვარდეს და რაღაც დროით. მარტინმა სიმშვიდე მოიპოვა, რომელიც ადრე არასოდეს ჰქონია. ყველას გაგვიმართავს. მარტინი სად არის? ის თავისუფალი პატიმარი იყო. იზაბელა კი უმანკო გოგონა, რომელზეც მარტინი მუდამ ფიქრობდა. რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში მათ ერთმანეთის მიმართ გრძნობა გაუჩნდებოდათ. დარწმუნებული არ ვარ, რომ ვალენტინა შენ ამის გძამს? მორწმუნე არასდროს ყოფილი ვარ. ბრძოლა კი იმიტომ დავიწყე, რომ მამამ და ძმამ მიმატოვეს. იქ საიდანაც მე ვარ, მხოლოდ ბრძოლა იციან.
ახლა შენი სახლი აქ არის, მარდინ დილმან. წარსული უკან დატოვე. სირცხვილი იქნებოდა, რომ მეთქვა გუშინ პინგვინი გაჟიმე მეთქი. ცხოვრება ისეთი მწარეა, რომ შირად ალბათ ლამაზ მომენტებსაც კი ვერ ამჩნევ. მომავალს გაუმარჯოს. მომავალს. წარსული არც კი ვახსენოთ. ნამდვილად არ მინდა უკან დაბრუნება. ნამდვილად არ მინდა უკან დაბრუნება. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. სერიოზულად, ჯეკ, ნიუ-იორკში ვიყავი. ორი კვირით. იცი რა მითხარი, ხელი ხომ არ მოიტეხე. ხელი რომ მომეტეხა, მცხობელი როგორ ვიქნებოდი მეთქი. მართალია, სწორია. დარასოდეს გაუშვა. აქედან მოშორდით. ეს ნაბიჯვარი ვინ არის? რა ხდება, მეგობარო? ლეგიონის დეზერტირებისთვის კარგი ადგილი არა? იცი რა, შენ იმ კაცს გავხარ, ვისაც ჩხუბი უყვარს. და იცი რა, ძალიან გაგიმართლა, რადგან მე შენ ნაერი ვარ. უსმინეთ. ნუ თუ ეს ხმა მისი მუხლებიდან მოდის. დადით სახლში. ჩხუბი გინდათ. მაშინ ეს თქვენი შანსია. მარისია, შენი სამუშაო შეასრულე. გითხარი, კარგად ვარ მეთქი. არა, არ ხარ. კარგად ვარ. თავი მოაბრუნე. მოაბრუნე. დიდი ბავშვი ხარ. ახლა გასაგებია. დაგადილები ვარ, ღამით მობრძანდით. ჩემი ქვეყანაა. ჩემი კანონებია. ჩემი რევოლვერია. მე და მარტინი ძველი მეგობრები ვართ. მარტინ შეიძლება დაუჯდე. უფროსი მე არ ვარ. გმადლობ. იზაბელა ჯობებს წავიდა. წამოდი. ჯერ კიდევ ვჯერა, რომ შტაინერი შვილია. არის კიდეც. გუნი პატარა პრობლემა გვაქვს. შტაინერს ახალი მებრძოლი ყავს, ბოქსის ჩემპიონი. გასულ ღამით ვიღაცამ ძალიან სცემა. და გადავწყვიტე გამეგო თუ ვინ ჩაიდინა ეს. მისტერ ვალენტინმა გითხრათ, რომ დაკეტილები ვართ. იქნებ ღამი დაბრუნდეთ. ინდოჩინაში ყველაზე ძლიერი მამაკაცი გააბრაზე. ახლა ყველაზე მეტად მე გჭირდები. იქნებ დაბრუნდე და ჩვენთვის იბრძოლო.
შტეინერმა ბრიტანელი აგენტი ჩრდილოეთში გაუშვა და შეგიძლია ფული იშოვა. შანსი გამოიყენა. თუ წინააღმდეგი არ ხარ აღდავჭები. თუ გადაიფიქრებ, იცი სადაც უნდა გვიპოვო. შტეინერს ახალი ოფისი სჭირდება. ვფიქრობ, ასეთი ბარი გამოადგება. ეს კლიენტი არ მომწონს. დღეს ღამით ადრე ვიკეტებით. ხწუხ ვარ მომხდარის გამო. ხანდახან ცუდი ამბები გარდაუვალია. მაგრამ მათგან თავი შორს უნდა გაჭიროს. მგონი მე ეს არ გამომდის. მისმინე შვილო. გუშინ წვიმაში შენში რაღაც დავინახე. იქნება ჯობებს გაქცევა შეწყვიტო. და უბრალოდ შეეგუო. მარტი. არ მეგონა ასე ადრე თუ გეღვიძებოდა. შენთვის ვილოცებ. მინდა რომ ერთ ამას დამბირდე. ჩემს ჯგუფს არასოდეს უყურო. არც ფსონი დადო ჩემზე და არც რაიმე მსგავსი. უბრალოდ როდესაც რინგზე ავალ ჩემზე ყველაფერი დაივიწყე. ვერაფერი გავიგე. რინგზე რაღაც მემართება. ეს ჩემი ის ნაწილია, რომელსაც არ მინდა რომ იცნობდე. ჩემს გვერდში მყოფ ადამიანებს ყოველთვის ცუდი რამ ემართებათ. მარტინ ტილმანი. თქვენს შემოთავაზებაზე ვიფიქრე. ახლა თქვენზეა დამოკიდებული წავალ თუ დავრჩები. არც ისე ძნელი ყოფილა, ხომ ასეა? ჩემპიონი ცეკნეს. ჩემპიონი აქ არის. ვინ გაიმარჯვებს? ჩემპიონი, ჰო! გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯიზმი. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com. წავიდა.
Martin Tillmanni. Რა მოგართვათ? ჯინი და ტონიკი თუ შეიძლება. ცოტა ლიმონიც დაამატეთ თუ რა თქმა უნდა გაქვთ. როგორ ფიქრობ, აქ ლიმონი გვექნება? ჩრდილოეთით ვიყავი. მე ხარი ინგლისური ენის კიდევ ერთხელ მოსმენა. დიპლომატიურ საქმეზე. შეიძლება ასეც ითქვას. ერთ ირლანდიელს ვეძებ. ბოქსიორია. აქ იყო, მაგრამ წავიდა. აქ ძალიან ბევრი კრიმინალია. მკვლელები, ფაშისტები, დეზერტირები. რა უნდა ვთქვა? 1946 წელს მარტინ ტილმანმა რამდენიმე დასახლებულ პუნქტში ბომბი მოათავსა. ვიცით, რომ მამამისთან და მის ძმასთან ერთად მუშაობდა, რომლებიც აირას წევრები არიან. მაგრამ ზემოთ ხსენებული ორი პიროვნება ერთ-ერთი აფეთქების დროს გარდაიცვალა. მარტინი კი ძებნაშია. ვერაფრი დაგეხმარებით. მაშინ თუ მარტინი გამოჩნდება, შეგიძლიათ ბრიტანეთის საელჩოში მნახოთ. ისეთ კაცს გავხართ, რომელმაც იცის, თუ რა უნდა ქნას 10,000 გირვანქა სტერლინგისთვის. ეს მარტინის თავზე დაწესებული ჯილდოა. წარმოდგენა მაინც თუ გაქვთ ამ თანხით, აქ რის გაკეთებას შეძლებთ. შენი ფული ვალენტინს მიეცი. ოდეს მე გიფიქრია, რამდენ ფულს აიღებდი ერთ ჩვეულებრივ ბოქსის შეხვედრაში. ამერიკაში ბევრი ფული ტრიალებს. Madison Square Garden-ი. წარმოიდგინე, ხალხს ვიცნობდი, პოლიტიკოსებს, ინვესტორებს. მე ფაშისტური არმიის ლიდერი ვარ, შტეინერი. შენ კი იერას წევრი, ტილმანი. აბსენტიაში სიკვდილი მომისაჯეს. შენ კი ბრიტანელები დაგზდევენ. ყოველთვის იმად მოგვიწევს ყოფნა, ვინც ახლა ვართ. Thank you.
ძვირფასო იზაბელ. ამსო ხარ რომ ამდენ ხანს არ შეგეხმიანე. დედაშენი ძალიან მიყვარდა. დარწმუნებული ვარ ძალიან გინდა გითხრა რომ მეც მიყვარხარ. მაგრამ ასე არ არის. ასე არ არის. შენ ერთი ბოზის ქალიშვილი ხარ. დარმიდან შენთან რაიმე საერთო მქონდეს. ჩემი ვესურვილებითა და სიძულვილით ვიყავი დაბრმავებული. ვერასოდეს შევიყვარებდი იმ ქალიშვილს, რომელმაც უბრალოდ გამომიყენა. მიიღო რაც უნდოდა და გაუჩინარდა. ჰანსი. შტეინერი. როგორ ხარ? ჯერ კიდევ გამარჯვებული ვარ. ერთი ბრიტანელი გეძებდა. მალე ალბათ დამიჭერს კიდეც. მარტინ, ფული კარგია, მაგრამ არ მჭირდება. არც შტეინერს ჭირდება. შეგიძლია წახვიდე. ეს ჩემი პასპორტია. შეგიძლია შენი სურათი ჩააკრა. შტეინერი უფლებას არ მომცემს. შტეინერი დაივიწყე. ხვალინდელი ბრძოლის ფული აიღე და წადი. ამერიკაში წადი. იზაბელასთან წაიყვანე. შენ კარგი ადამიანი ხარ. და ამას ვერც გიხვდები. შტატებში წადი. ნამდვილი თავისუფლება შეიგრძენი. და შენ მე სამხრეთში წავალ. ჩემს გოგონას იქ ოჯახი ყავს. შემდეგ ბრძოლას ჩავატარებ. ბრძოლამდე ორი კვირა მაქვს დრო. და ვფიქრობ ამის შემდეგ წასვლა შევძლებ. რა შეცდომას არ უნდა დაგეშვა. არავისთვის მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია შენ რას გადაწყვეტ. ასიათასი ფრანგული პიასტრე. ამ ხელა ფული ჯერ არ აგიღია. მაგრამ შენ წინააღმდეგ ფულს აღარ ვინდებს. და მალე ბიზნესიც ჩავარდება. გინდათ რომ წავაგო? ადვილი იყო. ხომ გითხარი, პრობლემა არ იქნება მეთქი. რასაც მიიღებენ, იმის მეოთხედი მომეცით და ყველაფერს შევასრულებ. აჯობებს ყველაფერი რეალურს გავდეს. ცხოვრებამ ბევრი რამ გასავლა მარტინ და ეს კარგია. მარტინ დილმანი ცოდეს შემდეგ ბრძოლაზე შენი სიცოცხლეა დამოკიდებული. ვიცი, დავპირდი რომ ფსონს არ დავდებდი. მაგრამ ყველაფერი გათვლილი მაქვს. ვიცი რომ მარტინი იმ კაცს გაანადგურებს. სამხრეთში შენს ოჯახთან წავალთ. დიდ ბარს ავაშენებთ. შეიძლება ტაილანდში. როდესაც ევროპელები ჩამოვლენ, შემდეგები ამერიკელები იქნებიან. და ბევრ ფულსაც გავაკეთებთ. რამდენი დადე? ნუ ელა, ყველაფერი მოგვარებულია. მოიცადე, ერთი წუთით, მოიცადე! Да, и цвет.
ადექი, ადექი! საღამოს ბევრმა გაიგო, რომ მათ გმირს ღირსება არ გააჩნია. ისინი ბარში გელოდებიან. ნახეთ, ნახეთ. აი ბატონებიც მოვიდნენ. მეგობრებო, რა მოხდა? წაგე. რა? კვირის ბოლომდე ეს ადგილი უნდა დატოვა. ეს ადგილი და ყველაფერი, რაც აქ არის. ახლა მისტერ რასტინიაკს ეკუთვნის. მარტინი დამარცხდა? მან იცოდა? იცოდა, რომ დამარცხდებოდა და ვალენტინს ფული დაადებინა? ნაბიჯვარო. ენას კბილი დააჭირე, ზანგო. ჩემს გაბრაზებას არ გირჩევ. ყველანი სასიზღრები ხართ, დამპალი მშიშრები. არაფრის მაგნის ინაბიჭრები ხართ. ნაკრცხვენოდეთ. შენ და შენ ზღორს. გეყოფათ. საკმარისია. ისედაც ბევრი წამართვით. მეც ნუ არაფერ წაიღებთ. ყველაფერი აქ დასრულდება. ვერც ერთი ლამაზად გამოწყობილი ნაბიჯვარი ვერ დამართვებს იმას, რაც მიყვარს. გასაგებია? ირაკი დაუში, ვალენტინ. არავითარ შემთხვევაში. შენ მკვლელი არ ხარ. ეს რა ჩაიდინე? ცეცესა სამი ადამიანი ჩემივე იარაღიდან მოკვდა. ყველაფერი ცუდად დასრულდა. ჩემი სიცოცხლეც, ბარიც, ყველაფერი უძრავად დასრულდა. მაგრამ მარტინსა და იზაბელას სხვა ისტორია აქვთ. საქმეშია, რომ ასეთ იარაღი ახლოდან მომაკვდინებელია. შორიდან ასროლი კი სიძლიერეს გადავს. დარტმის ძალამ მარტინი მიწაზე დააკარგა. გონება დააკარგა. მაგრამ სასიკვდილო არ მოკლა. ისევე როგორც იზაბელის. ჩემმა რევოლვერმა ბოლო მომენტში, მაგრამ იზაბელი გადარჩა. ის ახალგაზრდა ჯანი ტელიკალი. როგორც ამბობენ, ადამიანი ის ცხოველია, რომლის მოკვლა ყველაზე ძნელია. მარტინი მორწმუნე არასოდეს ყოფილა. მაგრამ იქ, ჯუნგლებში, წმენა მიიღო. ღმერთს ევედრებოდა, რომ იქვე მომკვდარიყო. მისი სიცოცხლე აიღო იზაბელას გადასარჩენად.
ღმერთს გარიგება შესთავაზა. თუ იზაბელა მოკვდებოდა, მარტინი მას გაყვებოდა. მაგრამ თუ იცოცხლებდა, ის მთელ სიცოცხლეს იმათ მოკვლას დაუტმობდა, ვინც ეს ყველაფერი ჩაიდინა. ეს ჩვენზე უკეთეს იმსახურებს. ჩემს ერთ-ერთ პოპ ხალხს ცუდი რამ ემართებათ. ცუდი რამ ყველას ემართება. ჩვენ კი მას თავი უნდა ავარიდოთ. იზაბელას ვეღარასოდეს ნახავდა. ეს ყველაფერი მარტივი გასაგები იყო. მას ყველა უნდა მოეკლა იმისთვის, რომ ყველაფერი დასრულებულიყო. შტეინერი, რასტინიაკი, ამარიო, ანაბური. მხოლოდ ოთხი კაცის სახელი ტრიალებდა მარტინის თავში. ოთხი მიზეზი, რის გამოც მარტინის ცხოვრება დაინგრა. რაღაც მხეცის ხმა იყო და ზემოთ ავიხედე. დიდი ცხენი დავინახე. ჟუბლზე კი სიკვდილი ეწერა. უკანი ჯოჯოხეთი მოხვებოდა. რასტინიაკს და შტეინერს ვეძებ. რისთვის? რასტინიაკი და შტეინერი. შიგნით არ შეხვიდა. ჩხუბი არ მინდა. თქვენი კონიაკი.
მარტინ. სასმელი დაუსხით. არა, არა, საუკეთესო ჩამოუსხი. ხედავთ? ყველა მიცოდა, რომ იმას არ უნდა ეჩხუბო, ვისაც დასაკარგი არაფერი აქვს. ამის გამკეთებელი კი არავინ იყო. მოკლა. და თუ შენი ხალხი ჩემ შეჩერება შეეცდება, მათაც დავხოცავ. ერთხელ ჯგუენმა კაცმა თქვა: მკვდარი კაცის გეშინოდეს, რადგან ის უკვე მკვდარიაო. გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. მარტინ დილმანი ისევ ცოცხალია. ვალენტინის ბარში შემოვიდა. ხელში მხოლოდ მაჩეტე ეჭირა და ყველა დახოცა. ჩვენს ხალხს იარაღები ეჭირათ, შტეინერ. ყველა ისე დახოცა, გეგონება უბრალოდ ღორები ყოფილიყვნენ. და თვი, რომელიც მოკალით, დრეთი თახტკა. მავძებნი და თავიდან მოკვალ. არ მგონია, ეს ყველაფერი ასეთი ადვილი იყოს. ფიქრობ ახლა, დიდი პრობლემა გვაქვს. შტეინერ, შენ რა გეშინია? გონი ბერდები. უბრალოდ ვთქვა, რომ თავს ვიზღვევ. ყველას მოკლავ, ვინც ჩემთვის საფრთხეს არ მოადგენს. ჩვენ ვერაფერს დაგვიშავებს. რა უნდა გვიქნას? ფულს დაგვარწმევს. მის ადგილას ასე მოვიქცეოდი. ჩვენი ფული ჩვენს ვილაზეა. შენ აქ უნდა დარჩე. იქ მთელი შეიარაღებული დანაყოფია. კარგად იქნები. არა, ძალიან წუხარ, მაგრამ მე არ წავალ. არ წავალ. არ წავალ. კონსტანტინი გაიყოლე, ის მოხედავს. კონსტანტინ. Au moins tu as fait des armes. Et assez d'ammunition. Oui, comme ça. Quand ça dit. ლუი მეცამეტეს კონიაკი. თითქმის საუკუნის სიძველისა. მის დასალებად შესაფერისი დროა. გიჟი უნდა იყო, აქ რომ გაბედო მოსვლა. თუ მოვა, მოვკლავ. შემდეგ ის ადილზე დაკვატიჟებთ, ბოდიშის ნიშნად. კონსტანტინ, მე რეგარდი ისი. ის თუ გარდი ისი. თუ ჯავე ყვა. Quoi, si? Deux, là! Qu'est-ce que tu regardes? On pousse sur la porte! Thank you.
მოკალით. შენ წადი, წადი. მარტინ. შეხედე ორივეს მეყოფა. შეგვიძლია ორივენი გავიქცეთ. შეხედე. სიკვდილისთვის დიდი ხანია მზადვარ და მას ყოველდღე ველოდები. მარტინ შტეინერი ნამდვილი ნაბიჭვარია. გაცი, თავის შემკმნელს ღირსეულად უნდა შეხვდეს. დღეს ერთი ადამიანის შესაჩერებლად მთელი ჩვენი არმია უნდა გამოვიყენოთ. მეგობარო, ჩათვალე რომ ეს პრობლემა მოგვარებულია. დავედით. ჩემზე რას ფიქრობდი? მარტინი ყოველთვის იბრძოდა. საბრძოლველად ბევრი მიზეზი ჰქონდა. ხან დავალება, ხან გულის გამო, ხანაც მეგობრების დაცვა. ის ბევრი რამის გამო იბრძოდა, მაგრამ შურიძიებისთვის არასოდეს. შურიძიება უბრალო და ადვილი იყო. მარტინს ყველაფერი უნდა დაესრულებინა, რადაც არ უნდა დაჯდომოდა. მარტინი არ გამოირჩეოდა სტრატეგიის ცოდნით. მალევე მიხვდა, რომ მთავარი კარიდან შესვლა სისულელე იყო.
კუმბარა! Зади! Коридоры дайцавит. Шен. Миди. Маркус Якарис. Айге. სახეს შეხედე. თვალებში ჩამხედე. როგორ ფიქრობ, მსგავს სიტუაციაში არასდროს ყოფილვარ? სხვებიც დაგაგზელებდნენ. მაგრამ მე არა. სიემონების უფლებას არ მოგცემ. შენი ღბლიანი ნაბიჯვარი ხარ, რომელიც კიდევ ორი დღე იწოცხლებს. მე არისტოკრატი ვარ. ერთ დროს მე ბრძოლი ვიღავი. მოდი ვნახოთ, რამდენად კარგი ხარ. შენთან საჩხუბარი არაფერი მაქვს. ცდები. ეს ადგილი ჩემი სიცოცხლეა. ჩემი მშობლების გვერდით ვიღავით. ცოლის. შვილების. ახლა კი აღარაფერი მაქვს. მე ვერაფრი დაგეხმარები. შენს თავზე დიდი გასამრჯელოა. ესეც მეღობა.
იარაღები აიღეთ, მოდის. სანამ სიკვდილს არ დაინახა, მანამდე ვერ მიხვდები სიცოცხლის სიმდიდრეს. დაველოდოთ სანამ თავშესაფრიდან გამოვა, შემდეგ კი ჩემს ბრძანებაზე ცეცხლი გახსენით. Чей бигрем Мартин. Цецхли. Цати შეამოწმე. დანარჩენებმა კი დაზღვიეთ და ჩემს ბრძანებას დაელოდეთ. ის გასაკეთებელ საქმეზე ბიჭი არასდროს გაგზავნო. Дрозе. Сиквели гинда ту ситоцхле. Ситоцхле. Сисхле агар мокцонс Мартин. Ара. Но бევრ серваძლები მის უფლებას რომ ситоцхლისთვის იბრძოლონ.
ეს ყველაფერი ძალა უფლებისა და ფულის ბრალია. რასტინიაკმა ფული დაკარგა და ძალა უფლებაც. ამ ყველაფრის გარეშე კი უბრალო ევროპელი ძებნილი იყო. რასტინიაკის საქციელების გამო მას რევრი მტერი ხავდა. ხმა გავრცელდა, რომ მარტინი შურის ძიებას აპირებდა და ხალხის სიმპათიები დაიმსახურა. როდესაც რასტინიაკის ჯარისკაცები გაიქცნენ, მისი იღბალიც გაქრა. კაცი კაცის წინააღმდეგ, ისე როგორც მარტინს უნდოდა. მატადორს უფრო მეტი აქვს საერთო ხართან, ვიდრე სხვა ხალხთან. ორივე მიციან, რომ რინგიდან მხოლოდ ერთი გავა ცოცხალი. შენ გაიმარჯვე, მარტინ. აღარ გავრბივარ. ცარიელია. ფერის კაცურად გავარკვიოთ. ჩემი სახელია ჟან-პიერ რასტინიაკი. მე ბევრი სახელით მიცნობენ. მაგრამ ყველაზე ცნობილი მხოლოდ ერთი სახელით ვარ. ჯალათი. ჩვენ ერთმანეთს შევებრძოლებით. მე კი მხოლოდ ამ დანას გამოვიყენებ. ასე რომ თანასწორები ვართ.
ეს ვალენტინის თვეა. საყვარელო იზაბელ, იმედი მაქვს კარგად ხარ. ცუხარი რომ ამდენ ხანს არ შეგეხმიანე. დედა შენი ძალიან მიყვარდა. ვიცი, გინდა გითხრა რომ ძალიან მიყვარხარ. დიდი დრო გავიდა მარტინ. ჩვენი მატარებელი საიგონში 4 საათზე გადის. აეროპორტში მივიყვანე. შემდეგ კი ლონდონში 2 დღეში ვიქნები, სადაც ყოველობისთვის პასუხს აგებ. მაგრამ ჯერ ალბათ მე მომკლავ. ასე რომ რა. შეგიძლიათ ჩემთვის იმუშაო. დამოვალეს რომ ყოფილი ლეგიონერებისგან ჯგუფი შევქმნა. დილმა შენაერი გამოცდილი ხალხი მჭირდება. აქაურობა იცვლება. და ჩვენც უნდა შევიცვალოთ. მისთვის ბევრი არაფერი მეუცია. მას ერთი ნიჭი აქვს, ყველობის ნიჭი. ახლა უარი სათმელად მიზეზი არ ჰქონდა. ის მკვლელი იყო და მას მეტი ასტვერი ემაგებდა. და აი ასე დაიბადა ლეგენდა. გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმია. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარაბეთკომი. თარგმნა გოგა მაღრიშვილმა. ხმის რეჟისორი გიორგი შოშიტაშვილი.